ცხინვალის ციხეში ამჯერად ექიმი მოხვდა, მიუხედავად იმისა, რომ ჰუმანიტარული სამართალი სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებს იცავს. ორთოპედ ტრავმატოლოგის ვაჟა გაფრინდაშვილის დანაშაული ბრჭყალებში ის გახლავთ, რომ ის დე-ფაქტო ადმინისტრაციას არ ცნობს და ცხინვალს საქართველოს ტერიტორიად მიიჩნევს. 15 ნოემბერს დე-ფაქტო ადმინისტრაციის სასამართლომ მას წინასწარი ორთვიანი პატიმრობა მიუსაჯა. სამედიცინო უნივერსიტეტის წინ ექიმებმა ცხინვალის დე-ფაქტო რეჟიმის ტყვეობაში მყოფი ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერი აქცია გამართეს. მათ ხელისუფლებასა და საერთაშორისო ორგანიზაციებს მოუწოდეს ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ უკანონო დაკავებული ექიმის გასათავისუფლებლად. მე დამირეკა და მითხრა, რომ დააკავეს. დიახ, იმის მერე გათიშული აქვს ტელეფონი, დამაკავეს რუსმა ჯარისკაცებმა, ასე მითხრა. და წაიყვანეს და იმის მერე უკვე რაღაცა აი ჩართულები ვართ, რომ ყველანაირად ვცდილობთ სახელმწიფო ორგანოები და საერთაშორისო თა რაც თავარია ჩვენ გავაკეთეთ მიმართვა უცხოელ ჩვენ კოლეგებთან, ექიმებთან, რომ იმათაც ხმა მოიღოს. მათ შორის ოს ექიმებთან და რუს ექიმებთანაც, რომ ცოტა გონს მოეგონ და გამოუშვან ვაჟი. დღეს გაწყვეტილება მიღებული აქვს და რა თქმა უნდა ამას მიცემენ პოლიტიკურ ხასიათს და სწორედ იმას, რომ ეს ადამიანი არ აღიარებს იმ ეგრეთ წოდებულ ხაზს საზღვრად და სწორედ ეს არის ძირითადი ალბათ მისი დანაშაული, რასაც მას ედავებია. პირადად ამ საკითხზე რუსეთის წარმომადგენლებთან არ მისაუბრია, მაგრამ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში ეს ასე თავდება ხოლმე. ისინი ამბობენ, რომ მათ არ აქვთ გავლენა ადგილობრივ ხელისუფლებაზე და ისინი მოქმედებენ მათივე შეხედულებით და ზოგჯერ ძალიან მაღალი წარმომადგენლებიც რუსეთის ხელისუფლების სწორედ ამ არგუმენტებს იშველები და ამბობენ, რომ ისიც რა ჩვენ გვესმის, რომ ეს რაღაც არასწორია, მაგრამ ჩვენ არ აგვაქვს საშუალება ჩავერიოთ, რაც აბსოლუტურად სიმართლეს არ შეესაბამება. ადამიანი ლაპარაკობს იქ, რომ მე არა ვარ სხვის ტერიტორიაზე, ეს ჩემი ტერიტორიაა და რაც საქართველოს კანონმდებლობით რეალურია, ჩვენც არავინ არ ვცნობთ ამ ტერიტორიას როგორც დამოუკიდებელ ერთეულს, მაგრამ ჩვენ ამას ლაპარაკობთ ერთმანეთში მხოლოდ და მხოლოდ. და ამან მოგცა რაღაცა სასწაული მაგალითი გამბედაობის. პაციენტებს არა სამხრეთ ოსეთიდან მარტო, არა ჩრდილოეთ ოსეთიდანაც. და ჩვენთვის პაციენტია, მე ვარ ექიმი. ჩემი პაციენტი იყო რუსი პოლკოვნიკი, რომელიც საქართველოს ბომბავდა. ცხინვალში მყავ ძალიან ბევრი მეგობარი და ჩემი კურსელები, ვისთანაც ერთად მე გავატარე 5-6 წელი და თუ შემეკითხებით როგორები, მხოლოდ პოზიტიურად შემიძლია ისინი დავახასიათო. თამამაძე გულწრფელად ვამბობ, მე რომ ყოფილიყავი ვაჟას გვერდით და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ვაჟას მეგობრებიდან ვინც არიან, ხო, ჩვენ რო იქ ყოფილიყავით გვერდით ვაჟასთან, მარტო ვაჟა იქ არ წავიდოდა, ჩვენც წავიდოდა, მეც წავიდოდა მასთან ერთად. რომ ვინმე მითხრას მე, რომ აი პაციენტი არის გინდა ცხინვალში, გინდა აფხაზეთში და ჩემი დახმარება ჭირდება მათ, ხო, დაუფიქრებლად წავალ, არც კი ვიკითხავ იქმე საზღვარზე გადამიშვებენ თუ არ გადამიშვებენ, გამყოფ ზოლზე, ძალიან დიდ ბოდიშს ვიტყვის, ვიხდის სიტყვა საზღვარზე, აი იმ გამყოფ ზოლზე, რაც ოკუპანტებმა დაგვისახეს, ხო, იმიტომ რომ ექიმი ვარ. ვაჟა გაფრინდაშვილი დე-ფაქტო ადმინისტრაციას არ აღიარებს და მიიჩნევს, რომ ის საქართველოს ტერიტორიაზე იმყოფება. რუსმა მესაზღვრებმა ექიმი 9 ნოემბერს დააკავეს. დღეს მას წინასწარი ორთვიანი პატიმრობა შეეფარდა.